იცით, ყველა შეკითხვა, რომელიც იყო დღეს დასმული, ერთმანეთთან გამომდინარეობს ალბათ. თუკი ჩვენს პირველ შეკითხვას დავუბრუნდებით, რაც მიგრაციას შეეხებოდა იმერეთიდან, აი ეს ყველაფერი თვალნათლივ შეიძლება გაეცეს აი ამ შეკითხვის პასუხი. ანუ იმერეთი არის კულტურის ძეგლები ძალიან დატვირთული და იზრდება ტურისტების რაოდენობა, სწორად აღნიშნა ბატონ ლაშამ, და როდესაც ტურიზმის განვითარებაზე ვსაუბრობთ, ეს შეიძლება სწორედ იყოს ერთი შემაკავებელი იმ მოსახლეობის მიგრაციისა, რამე თუ იქ შეიძლება მაქსიმალურად მეტი ადამიანი დასაქმდეს. გამომდინარე აქედან, ხელისუფლებამ ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისთვის, რომ განვითარდეს ინფრასტრუქტურა. ნუ რაზეა საუბარი ახლა? სად არის საგზაო დეპარტამენტი, რას აკეთებს? ხო, პირველ რიგში საგზაო დეპარტამენტს უნდა მოეთხოვოს ამაზე პასუხი, რო აღარაფერი თქვა ადგილობრივ თვითმმართველობაზე, იქ მუნიციპალიტეტზე ან გუბერნატორი რას აკეთებს? ხო, ყველაფერი ადგილობრივ თვითმმართველობას არ ეყოს თანხა ამ პრობლემის მოსაგვარებლად. აი მაშინ სწორედ უნდა მოეთხოვოს ცენტრალური ბიუჯეტისგან, უნდა საგზაო დეპარტამენტს დაევალოს, გუბერნატორი სწორედ მაგისთვის ყავს რეგიონს, რომ მაქსიმალურად ანალოგიური შემთხვევები, სადაც ეს იქნება, რომ მაქსიმალურად იქნას გათვალისწინებული, და თუ ადგილობრივ ბიუჯეტს არ ყოფნის ამასთან დაკავშირებით, თანხა ცენტრალური ბიუჯეტიდან გამოიყოს. საგზაო დეპარტამენტი მარტო ის არ არის, რომ ავტობანები გაკეთდეს ხუღანაში, სწორედ და ესეთ გაჭირებული ადამიანებზე და იმ ლოკალურად იმ ადგილებზე, სადაც ტურიზმი მაქსიმალურად უნდა განვითარდეს, ანალოგიური შემთხვევები რო აღარ იყოს. ეს ძალიან იოლი მოსაგვარებელია, უფრო კეთილინება ჭირდება.